ერთ-ერთი რე გისმენთ რამის ამაზე გჭირდება დახმარება. ალო, გამარჯობათ. გამარჯობა. ძილა ჩემი არის ძალიან ცუდად და კარგა, მე მგონი გონება ქუქათქათა თეთრი და ძალიან მეშინია მარტო. და თბილისში ხარ თუ რეგიონში? თბილისში ვამბობ. სახელი გვარი მითხარით? ელენე უტიაშვილი. დედა რამდენი წლის არის ელენე? 45. რამდენი წლის ხარ თქვენ? 13-ის. მარტო ხარ სახში? კი და ძილა ჩემი ძალიან ცუდა. კარგი, დამშვიდე, გადავეცი უკვე სასტრაფოს მისამართი. მოვა ეხლა სასტრაფო დაეხმარება. ჩაკეტილ სივრცეში ხოლმე არიან აბაზანაშიან სადმე კარს მიღმა. გამოვიდა და ცუდად გახდა, უცხოდ დაი. კარგი, დაელოდე, მოვა ეხლა სასტრაფო დედას დაეხმარებიან. დაელოდე. კარგი, დიდი მადლობა. კარგი, დამშვიდე, დაელოდე. კარგი.